Ხელისუფლების ხელისუფლების მორული წარუმატებელი პროექტი ჭახეთში ჰიბრიდული პროექტის მონაწილე ოჯახი მოგების ნაცვლად უსახლკარო დარჩა. ბატონცი ხელმა ლუაშვილებმა პროგრამაში ჩართვის შემდეგ ბანკისგან კრედიტი აიღეს, ამ ფულით დაახლოებით 10 ჰექტარი მიწის ნაკვეთი აიღეს, იჯარით და სოფლის მეურნეობის კორპორაციასთან, რომელიც სათესლე სიმინდის გაცემას უზრუნველყოფდა, კონტრაქტი გააფორმეს. თუმცა კორპორაცია მათ სიმინდი აღარ მისცა, შესაბამისად ოჯახმა ვეღარც მოსავალი მიიღო და ვერც კრედიტი დაფარა. ჩვენს რეპორტაჟში ნახავთ, როგორ გამოასახლეს ნოდარ ლუაშვილი მამაპაპისეულის სახლიდან მოხუც მშობლებთან ერთად. რა იქნება? სიცხეთ ვიქნები ალბათ სადმე. უკვე მესამე დღეა სოფელ ბაკურციხეში მცხოვრები ლუაშვილები ღია ცისქვეშ ცხოვრობენ. ამის მიზეზი კი იპოთეკური სესხია, რომელიც ოჯახმა ჰიბრიდული სიმინდის პროექტის ფარგლებში აიღო. ეს სიმინდი ეგვეღო მოგვეყვანა, რაღაც ოჯახი ან წინ წასულიყვან, გავძლიერებულიყავით, ან რამე შველა ქონოდა. და შველა კი არა, უბედურებაში წავედი. ლუაშვილების ოჯახმა სიმინდის დასათესად 10 ჰექტარამდე მიწის ნაკვეთი იჯარით აიღო. გაფორმებული ხელშეკრულების მიუხედავად ლუაშვილებმა ამერიკული სიმინდის სათესლე მასალა ვერ მიიღეს. ოჯახმა სესხის დაფარვა ვეღარ შეძლოდა, ორი დღის წინ ისინი საკუთარი სახლიდან პოლიციის ძალით გამოასახლეს. გაგვიცხადეს, ბინა უკვე გვეკუთნის ჩვენ, თქვენ აქ არაფერი აღარ წარმოადგენთ. ნუ მიბრძანდით, დაგვიცხადეს ბინა და გამოვილით, ესე ვართ. კახეთის საინფორმაციო ცენტრი, რომელმაც ამ ოჯახზე პირველი რეპორტაჟი მოამზადა, წერს, რომ ლუაშვილები მათ მიმართ განხორციელებულ ამქმედებას განსხვავებულ პოლიტიკურ შეხედულებებს უკავშირებენ. მე მინდოდა და იმ კაცს დაუჭირებ ხარი და ეს რომ შეიტყო სოფელმა და რაიონმა, რომ ჩვენ ოპოზიციური კანდიდატს დაუჭირეთ ხარი და ვემხრობოდით იმ კაცს, იმის მერე დაიწყო ჩემი დევნა. სააკაშვილი გვეუბნება საერთოდ, არც საქართველოში არც ერთი მოსახლე არ უნდა იყოს დაჩაგრული. დაჩაგრა როგორია? ამაზე მეტი დაჩაგვრა რაღაც რა დღესაც ესენი არიან. ლუაშვილების ოჯახის ბრალდებას უსაფუძვლოს უწოდებს გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგეობა. ჩვენთან პიროვნება არ არის მოსული, საერთოდ არ მოსულა და გარდა ამისა ჩვენ ტელევიზიასაც ძალიან ხშირად ჰქონდა გადიოდა ამ პერიოდში რეკლამები, რომ ხოლმე გაცემდა მუნიციპალიტეტი 1 ჰექტრამდე, 1 ჰექტრის ზემოთ უნდა მისულიყვნენ კორპორაციაში. ჰიბრიდული სიმინდის პროექტი მოსავლიანობის გაზრდის მიზნით სახელმწიფომ გასულ წელს დაიწყო. სათესლე მასალის შესაძენად იპოთეკური სესხი კახეთში მცხოვრებმა ოჯახების დიდმა ნაწილმა აიღო. სიმინდის მოსავალმა არ გაამართლა. ლუაშვილების მსგავსად უსახკაროდ დარჩენა შესაძლოა ათობით გლეხს დაემუქროს.